მოსახლეობა შეხვდა ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ისნის მაჟორიტარობის კანდიდატი ლევან ვეფხვაძე. შეხვედრაზე ვეფხვაძემ ადგილობრივ და ზოგად პრობლემებზე ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ ავლაბარში ბევრი ავარიული სახლია, რომლის რეაბილიტაციაც აუცილებელია. ვეფხვაძემ ყურადღება გაამახვილა ჯანდაცვაზე, მაღალ გადასახადებსა და დაბალ პენსიაზე. ქრისტიან-დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას გადასახადების დაწევას დაპირდა. გვინდა, რომ წამლების ფასი დააკლდეს, მინდა პენსია ამაღლდეს, მინდა რომ ხალხი იმუშაოს. ჩემი შვილიშვილები, თქვენი შვილიშვილები და აგერ ბევრია იმუშაონ, საქმე იყოს რომ იმუშაონ. ქუჩებში არიან ახალგაზრდები, არ ვარგა ეს არაფერი. ჩვენ ხვდებით ამურჩეულს, ლაპარაკობთ იმ ლოკალურ პრობლემებში, როგორც აქ არის ამუბანშია, მაგალითად ავარიული სახლების პრობლემა, წყალმომარაგების პრობლემა და შემდეგ, მაგრამ ზოგადად ის რაც ისანს აწუხებს, აწუხებს მთელ საქართველოს. ეს არის განათლების პრობლემა, ჩვენი შვილების განათლების პრობლემა, ეს არის ბათუმშობლების დასაქმების პრობლემა, ეს არის პენსიონერების დაფასების პრობლემა და ყველაზე მთავარი, მე მაინც გონია, რომ ამ ყველაფერს ჩვენ ვიხედავთ, თუკი ტარიფებს დავწევთ და თუკი სამართლიანი ტარიფები იქნება ქვეყანაში,